საღამომშვიდობისა თელავის მუნიციპალიტეტი. როგორ ხართ? იწყება ახალი თაობა. როგორ მიხარია რომ თელავში ჩამოვედით, წინანდალში რომ ხვდებით ერთმანეს და კახეთის სატახტო მუნიციპალიტეტში თელავში დადგა ახალი თაობის ჯერი და დღეს ჩვენ უნდა გავიგოთ ვინ გადავა შემდეგ ტურში, ვინ იბრძოლებს რომ ეს არაჩვეულებრივი მუნიციპალიტეტი წარადგინოს კახეთის რეგიონულ ტურზე. იქამდე მაინტერესებს ვისი გულშემატკივარია ყველაზე მეტი დარბაზში. ტრადიციული კითხვა, სახელი არ მესმის? ძალიან კარგი. და იმ ადამიანების მხარდასაჭერად ომახიანი თელავი, ომახიანი ნაკლებს არ ველოდით და მე შეგახსენებთ რომ თელავის წარმომადგენელი უკვე გადავა კახეთის რეგიონულ ტურში და კახეთის რეგიონული ტურის მონაწილეები ლოგიკურია რომ იქნებიან მთელი კახეთიდან და მთავარი პრიზი რისთვისაც რეგიონული ტურის მონაწილეები იქნებ იბრძოლებენ ეს არის ავტომობილი ახალი თაობისგან და ვის შეეხდება ავტომობილი? იმისათვის რომ ერთი ნაბიჯი წინ წავიციოთ მე შეგახსენებ სპონსორებს რომელთა დახმარებითაც სწორედ ჩვენ ამ ნაბიჯებს ვდგამთ და წინ და წინ მივდივართ. ჩვენი მხარდაჭერები არიან ტელეკომპანია იმედის გადაცემა სხვა რაკურსი რომელიც ძალიან აქტიურად გვიდგას გვერდით ახალი თაობის შესახებ აქვე დავაანონსებ რომ ძალიან მალე ნახავთ გადაცემას იმედის ეთერში. ჩვენი მთავარი ერთ-ერთი კომპანია რომელსაც ყველაზე აქტიურად გვაკავშირებს ჩვენ და თქვენ ეს არის ტელეკომპანია გურჯაანი გამაჯანსაღებელი ცენტრი ჰაპო ასევე სასტუმრო კომპანია ეივონი და აქსესუარების მაღაზია ექსესორის ფეისი. ა დიდი მადლობა ჩვენს მხარდამჭერებს. ახლა კი კიდევ და კიდევ ამ ადამიანების ამ კომპანიების დახმარებით გადავდივართ წინ და მხურვალე აპლოდისმენტებით შევეგებოთ ადამიანებს ვინც გადაწყვეტენ თქვენთან დარბასთან ერთად თუ ვინ გადავა შემდეგ ტურში. აპლოდისმენტები ჩვენს ჟიურის. მაშასე მომღერალი, მუსიკოსი და მუსიკის პედაგოგი თამარ ლეშკაშელი. ახალი თაობის პირველი სეზონის გამარჯვებული მენტორი ნანა ქიბროწაშვილი. ახალი თაობის ავტორი და გენერალური პროდიუსერი ამ ყველაფრის შემოქმედი მომღერალი უნიჭიერესი მალხაზ მელქუაშვილი. და ჟიურის ბოლო წევრი მუსიკოსი, მუსიკის პედაგოგი ულამაზესი ნინო ჭიღიტაშვილი. როგორი აპლოდისმენტებით ხვდება თელავის მუნიციპალიტეტი და წინანდალი ჟიურის წევრებს? ძალიან კარგი. და ტრადიციულად გადავალ ჟიურის წევრებთან შეკითხვით, როგორი მოლოდინები გაქვთ, რას ფიქრობთ დღევანდელ დღეზე, როგორ ჩაივლის თქვენი აზრით ეს ტური და ასე შემდეგ. მახო და გეხმარები, მოდი შენით დავიწყებ. მოგესალმებით, მივესალმებით ამ სტრეს საზოგადოებას. არ მესმის თქვენი ხმა? ჩვენ ბავშვებს აუცილებლად ჭირდება თქვენი თანადგომა და მხარდაჭერა. არ ვიცი, თელავი სატახტო ქალაქია და ვიცი რომ ბევრი ნიჭიერი ადამიანია და მე იმედი მაქვს რომ დღეს ჟიურიც სწორ გადაწყვეტილებას მივიღებთ და ბავშვებიც შესაბამისად წარსდგებიან ღირსეულ ჩვენს წინაშე. დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ რომ ჩვენ დღეს მოვისმენთ სულ არის 8 კონკურსანტი რომელიც ამ ტურში გადმოვიდა თელავის მუნიციპალიტეტიდან და თითოეულ მათგანს დღეს მოვისმენთ ორჯერ. ანუ გვექნება რომ ჩვენი ფავორიტი, ასე ვთქვათ, კუმირის სიმღერა მოვისმინოთ დღეს ორჯერ. შეგახსენებთ რომ ჟიურის შეფასებები იქნება მაქსიმალური 10 ქულიანი შეფასება. ჯერ ნახავთ ჟიურის შეფასებებს, შემდეგ მოვისმენთ ჟიურის კომენტარებს და
დღეს უკვე ბოლოს გავარკვევთ იმ ადამიანების ვინაობას, ვინც უკვე გადავა თელავის ფინალურ ტურში. მას ასე მხურვალე აპლოდისმენტებით გავამხდევთ პირველი კონკურსანტი, რომელიც თქვენს წინაშე წარსდგება და როგორც წესი პირველებს განსაკუთრებული გამხდევობა ჭირდებათ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან რთულია ასეთი საპასუხისმგებლო საქმის საკუთარ თავზე აღება და პირველი თქვენს წინაშე წარსდგება ეთოში უკაშვილი, აპლოდისმენტები. Браво, браво, ეთო შიუკაშვილი, ეთოს გულშემატკივრების ხმა არ მესმის, სად ხართ?
აქ არიან, რა თქმა უნდა, დარბაზში და ველოდებით ჟიურის შეფასებას ურთულეს სიმღერაზე, რომელიც ავტორსაც უჭირს ხოლმე ხშირად რომ ცოცხლად შეასრულოს. მაშ ასე, ჟიურის შეფასებები 8, 9 და 8. ნინო, მოდი ამჯერად შენით დავიწყოთ. როგორ მოგეწონა ეთოს გამოსვლა და როგორ შეაფასებდი და რას ურჩევდი შემდეგი სიმღერისთვის, იმიტომ რომ კიდე ერთი სიმღერა უნდა გვიმღეროს ეთო. პირველ რიგში მივესალმები დარბაზს და მინდა ყველას მივულოცო ასე ვთქვათ პროექტში ჩართულობა ამ მუნიციპალიტეტს გულისხმობ, თელავის მუნიციპალიტეტს ძალიან მიხარია. ეთოს ვეტყვი რომ მომეწონა რა თქმა უნდა მისი გამოსვლა, რაღაცნაირად გრძნობდა თითოეულ ბგერას, უნდოდა რომ ჩვენამდე მოეტანა. თუმცა ვეტყვი რომ თავიდან დაბალი ბგერები არ მომეწონა, აი დაბლა ჩასვლის მომენტები. შემდეგ ცოტა ზემოთ ბგერებშიც გაგიჭირდა ასვლა. მე ვფიქრობ, რომ როდესაც ესე სერიოზულ სიმღერას შევეჭიდებით, აუცილებლად და როდესაც ვამოწმებთ, ვიცით თუ არა სიმღერა, აკაპელაში უნდა შევასრულოთ, ან პედაგოგთან, ან ვის რჩევასაც გავითვალისწინებთ იმ ადამიანთან. იმპროვიზაციული მომენტი მომეწონა აი ბოლოს რაღაცნაირად და მანაც გადამაწყვეტინა რომ დამეწერა 8. თავიდან თუმცა ძნელია, როდესაც პირველი გამომსვლელია, ღელავდა ძალიან, ეტყობოდა ეს ხელვა. წარმატებებიეთ. მადლობა თამარ. თქვენ რას გვეტყვით? შეგვიფასეთ ეთო და გავაცილებთ უკვე სცენიდან. მოგესალმებით ყველას. მიხარია რომ აქ ვარ თქვენს გვერდით და პირდაპირ გადავალდა ეთოს ვეტყვი ორ სიტყვას. მომეწონა შენი ნამღერი, როგორც შევაფასე ისე ალბათ. უფრო მეტი ძალა იყო ალბათ ამ სიმღერაში საჭირო, რაც ნაკლებად გამოამჟღავნე თუნდაც ემოციურადაც და როგორც აღნიშნა კიდე იმპროვიზაციული ადგილი ძალიან მომეწონა მეც, მაგრამ უფრო მეტი ენერგიით და მეტი ძალით იყო სამღერი ეს სიმღერა ჩემი აზრით. მადლობა. მადლობა, ძალებს აუცილებლად შემდეგი სიმღერისთვის შემოვინახავთ. გავაცილოთ ეთოში უკაშვილი და დაინგრეს დარბაზი, რადგან მეორე კონკურსანტი გამოდის თქვენს წინაშეა, მარიამ ბაღაკაშვილი. მათ ბობს მაისი
მიწყრები ნუ ცერცი წუთი თეთრი ვარდები შენთვის ვაგროვე შიგჩავაქსოვე მე ჩემი გული ეკლები Мария Магакашвили, браво, браво, браво. Саоцари შესრულება, ორი ძალიან კარგი მომღერლი სიმღერა მახსენდება, ნამღერი მახსენდება უბრალოდ რომელსაც ამას ღვეს და ჩემს გემოვნებაში ნამდვილად შეემატება მარიამის ნამღერი ამ სიას და ჟიურის თხოვ ქულებს თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, 10, 10, 9 და 9. ნანა, გისმენთ თუ შეიძლება მარიამი რო შეგვიფასოთ? Мариам, ჩემო საყვარელო გოგო. ძალიან ძალიან მინდა რომ შენ დითხანს და დითხანს გადახვიდე ტურიდან ტურში და მე მინდა შენს გულშემატკივარსაც თხოვო რომ აუცილებლად ჟიურთან ერთად აუცილებლად დაგიდგეს ხარში და მე მინდა რომ ახლა თავარ პრიზი არ არის მარტო აქ ლაპარაკი. მე მინდა რომ დითხანს იმღერო და მთელ საქართველოს ყველას დაანახო რა მაგარი გოგოები არიან პანკისის ხეობაში. რა მაგარი მომღერლები და რა არტისტული და რა მაგარი გოგო ხარ შენ. ყოჩა ღილოცავ ამ გამოსვლას მე ძალიან მომეწონა. მადლობა, სიმართლე გითხრათ, როგორც ახმეტელს ცოტა ეგოისტური განცდები მიმძაფრდება, იმიტომ რომ ეს გოგო პანკისელია და თელავში ცხოვრობს და თელავის სახელით უწევს გამოსვლა. თუმცა თავისი არჩევანია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თელავში ცხოვრობს და ამ არაჩვეულებრივ ხარეს წარადგენს, მაგრამ როგორც ახმეტელს მეც მინდა რომ ჩვენი ახმეტელს წარადგინო ხოლმე. მახო, შენთან გადმოვდიოდი, აბა გისმენ. ჩემი ცხრიანი მდგომარეობს იმაში, რომ ცოტა გადამეტებული მომეჩვენა артистизми ეს თაიგული ალბათ შენ რა თქმა უნდა პატარა გულშემატკივრისგან ცოტა გადამეტებული მომეჩვენა артистизми ძალიან სტაკატოებით ვხედავ ამ სიმღერას უხდება ეს ლირიულად უნდა იარო შიგ და იცურაო და აი ესენი დამაკლდა რა ვერ მივიღე ასე ვთქვათ და აი ამან განაპირობა ჩემი ცხრიანი ნუ ჩქარალაზანში ვარ ცურვას მიჩვეულები და ეს ლირიულად ვერ ვიცურავეთ ბოდიშს მოგიხდით გავაცილოთ სცენიდან მარიამ ბაღაკაშვილი და ულამაზესი გოგოდან უნდა გადავიდეთ უსიმპათიურეს ბიჭზე თქვენს წინაშეა რომა ფარადაშვილი მხურვალე აპლოდისმენტები როგორ დავემდუროპე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ არაფერს მოვითხოვებს რა უნდა მინდოდეს ხვა შენს ნახავს ამოყავს მშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავენდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ შენ
ეს ნახავს ამოყავს მზე მამშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობეს როცა შენ ამ ქვეყნად ხარ ნაღვეს გავატანქა სიმღერას მოგიძღმიბეს და ჩემს უსაყვარლეს ქალს მოგიძღმი ყოველ ჩემს დღეს შენს ნახავს ამოყავს მზე მამშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობეც როცა შენ ამ ქვეყნად ხარ შენს ნახვას ამოყავს მზე მამშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობეც როცა შენ ამ ქვეყნად ხარ როგორ დავემდურობეც როცა შენ ამ ქვეყნად ბრავო ბრავო რომა ფარადაშვილი არაჩოულებრივი შესრულება და დარწმუნებული ვარ დარბაზში მსხვდობი გოგოების უმრავლესობას ერთი შეკითხვა აწუხებს ახლა მოდი რომ ამ შეკითხვაზე არ გავცეთ პასუხი იმიტომ რომ ამ გოგოების გულშემატკივრობა რომ შევინარჩუნოთ ბოლომდე თლად ნუ გადაუწურავ იმედებს ამ გოგოებს და მივმართოთ ჟიურის ქულებისთვის ჯერო დაგვიწეროთ ქულები ველოდებით შეფასებას მაშასე 8 ეახა ჩემე მეძინა 9 და 7 თამარ თქვენგან დავიწყებთ რას ეთქვით თამარის გარო დავიწყოთ და გადმოვალ შენთანაც მა ხო რომა ავწერე 9-იანი თუმცა ვფიქრობ რომ არც ეს 9-იანი თხალად გამართლებული არ არის უბრალოდ ვიტოვებ იმეც რომ შემდეგ სიმღერაში უფრო მეც აჩვენებ, იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი ინტონაციური შეცდომებიც და რა ვიცი, ველოდები უკეთეს მეორე სიმღერაში, ამიტომ ჩემი ცხრიანი აი ამ მაგიდან გამომდინარე არის. მადლობა. მადლობა თამარ დარბასაც მინდავთ ხო ყურადღებით მოუსმინოთ ჟიურის იმიტომ რომ კონკურსანტებისთვის არის მნიშვნელოვანი მათ აქვს წინ მეორე სიმღერა შესასრულებელი შესაბამისად ჩვენი ჟიურის ერთ-ერთი დანიშნულება გარდა შეფასებისა არის ის რომ მისცენ რჩევები იმისათვის რომ მეორე სიმღერა უკეთესად წარადგინოთ ჩვენმა კონკურსანტებმა და უკვე 10-იანებით საწიონ ამ რჩევების მოსასმენად გადავდივართ მალხაზ მელქუაშვილთან მახო გისმენ რომა იცი რომ ძალიან მოგვეწონე პირველივე კასტინგზე და როგორც ჩვენ სწორად შეგვირჩიე, ანუ ანკესი სწორად გადმოაგდი, ანუ ამის თქმა მინდა. თუმცა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე ეს სიმღერა ყველაზე ცუდად მოვისმინე ახლა. მთელი ჩემი ცნობიერების განმავლობაში და მაგითო დაგიწერე 7-იანი, იმიტომ რომ ძალიან ფოლკლორის ჩახვევები ჰქონდა, ცოტა ფანოღიც მომეჩვენა.
არ ვიცი, ან აღარ გავაკეთებ, წარმატებას გისურვებ, მეორე სიმღერა უფრო მობილიზებულად და ისე ნუ მუსიკოსი რო არა და თინეიჯერი გოგორო ყოფილიყავით დარწმუნებული ვარ სხვანაირად მოისმენდი მახო ამიტომ ხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ რომა ფარადაშვილი და ასევე არ ჩერდება აპლოდისმენტები რადგან ვეგებებით ლიკა პატარაშვილს ჩალაო ქვეყანა შემოიარე ვერ ვნახე შენის თანაო ალაზნის ტალღამ გაგურთხა იორმა ბირიგბანაო ვერ მოგერია დუშმანი თუმც ბევრჯერ მოგეძალაო ერთიან საქართველო შეურყეველო ძალაო სიმგომბორიდან სიცოცხლის სიმღერით გადმოსახედო ქედავის ფერნის ლებში რმების გადმოსახედო გახეთო ჩემო გახეთო ჩემო კახეთო სიმგომბორიდან დილის მზის სიმღერით გადმოსახედო ქედავის ფერნის ლებში რმების გადმოსახედო კახეთო ჩემო კახეთო და შვილი არაჩვეულებრივი სიმღერა კახეთის ჰიმნი შეიძლება ასე დავარქვათ ამ სიმღერას და არ ვიცი არ მგონია დარბაზში ვინმე ვინც იჯდა და ვისაც ტაო არ აყრიდა და კულისებში ძლივს ჩერდებოდი ისეთი რაღაცნაირი სხვანაირი სისხლი სხვანაირად ჩქებს ხოლმე ძარღვებში ამ დროს და ველოდებით ჟიურის შეფასებას კახეთის ჰიმნზე 9 10 9 და 9 და ნინო გისმენთ ლიკა, მოგესალმები. ძალიან მომეწონა შენი ნამღერი. ხასიათში ნამდვილად იყავი, აი ის ემოცია, რაც უნდა მოგეტანო ჩვენამდე, ნამდვილად მოიტანე. თუმცა ჩემი ცხრიანი რამაც განაპირობა, თუმცა აღნიშნავ იმასაც, რომ ცხრა არის ძალიან კარგი ქულა. ცოტა თავდაჯერება დამაკლდა შენ სიმღერაში, თუმცა ეს რაღაცნაირი ზესავით გოგო ხარ, მგონი
ერთ-ერთ კასტინგზე ნანამაც გითხრა ეს ნანა, მე მგონი დამეთანხმები ხო ამაში. და ნამდვილად მზესავით გაგვინათე ეს სცენა. წარმატებებს გისურვებ. მადლობა ნანა. აბა შენ მოგისმენთ მზესავით გოგორო შეგვიფასო. ლიკა, მე ძალიან კმაყოფილი დავრჩი, ჩემ გულაზეც აისახა ეს, ზოგადად ეს სიმღერა არის ჩემი უსაყვარლესი და ალბათ ყველა კახელისთვის და ცოტა ისეთი შთამბეჭდავი იყო, მომეწონა შენი გამოსვლა, ყველაფერი იყო მოზომილი, დიაპაზონი, ყველაფერი მომეწონა და ყოჩა, გილოცავ ამ წარმატებულ გამოსვლას და იმედი მაქვს, რომ მეორე სიმღერას კიდევ უფრო მაგრად იმღერებ და კიდევ უფრო მაგრად გვასიამოვნებ ალბათ მაყურებელსაც და ჟიურისაც. გილოცავ წარმატებები. მადლობა სცენიდან გავაცილოთ ლიკა პატარაშვილი. და ასევე მხურვალე აპლოდისმენტებით შევხვდეთ მეორე ბიჭი, სულ ორი ბიჭი ყავს თელავის მუნიციპალიტეტიდან. დათარევაზიშვილია თქვენს წინაშე. Tamali Natsara Galoveli Patara Alionze Rotsa Galovda Ursutebne Dreshi Chitebi Vert Mamisa Daud Galova Vazazina Vtebi Chiora Chito Uars Numetui Machuke sheni badaraftebi Oho badaraftebi Alion zerotsa galovda Ursudebne dreshi chitebi Mert mamisa dautqaloba Badatinaftebi chiora chito uars numetqi Machuke sheni badaraftebi Oho badaraftebi Alion zerotsa galovda Ursudebne dreshi chitebi Mert mamisa dautqaloba Badazinaftebi დათარევაზიშვილი, პაწაწინა ფრთები, არ ვიცი, მაგრამ სიმღერა ჩემთვის სიმღერა ფრთებია, რომ სამწუხაროდ მე უფრთო დავიბადე, მაგრამ დათას ძალიან დიდი ფრთები აქვს სიმღერის შესრულების ნიჭით, ასე რომ ჟიურისთან გადავდივართ ქულებით, გთხოვთ. 7, 8, 8 და 8. თამარ, თქვენით დავიწყებ. რატომ 7? ესე იგი, წამყვანისა და ჟიურის საქმის გარჩევების სეზონს გახსნილად ვაცხადებ. წინა სეზონზე ბევრი საქმე გავარჩიე და ეხაც მომიწევს, მე მგონი. აბა, რატო 7? ანუ, რატომ 7? პირველ რიგში ინტონაციური სესუფთავე. სიმღერაში ალბათ მელოდიური ხაზი სწორად მღერა, ყველაზე მნიშვნელოვანია ინტონაციური სესუფთავე, ანუ სუფთად აღებული ბგერები და ნაკლებად იყო ესეთი ბგერები, აი სწორად ნამღერი ბგერები ძალიან ნაკლებად იყო ბოლო ფრაზების, ბოლო ფრაზა ხო საერთოდ ძალიან დაბალი და მე ვფიქრობ განაპირობა ეს იმან, რომ იყო არასწორად შერჩეული ტონალობა ბავშვისთვის, ანუ მე ვფიქრობ იყო დაბალი. ჩემი შვიდიანით აქედან გამომდინარე. მადლობა ნანა. დათა,
არიყო ეს თუ შეფასება, მინდა გითხრა რომ შენ გული არ გაიტეხო, მე დარწმუნებული ვარ, ახლა მეორე სიმღერაზე რომ გამოხვალ, უფრო მაგრად იმღერებ, უფრო მაღალ შეფასებას მიიღებ. Ну, ახლა პირველი იყო ეს გამოსვლა შენთვის და ცოტა ღელავდი კიდეც, იყო იქ რაღაც პატარ-პატარა, რაც მე არ მომეწონა, მაგრამ იყო რაღაცები ისეთი, რაც მომეწონა კიდეც. ფლიანობაში სიმღერა ცუდი არისო, აბა შენიცი, ახლა მეორეში უფრო ახალი შემართები და მაგრად უნდა გვიმღერო. ყოჩა. მადლობა, მახო. შენც გითხარი ორი სიტყვა და გავაცილებთ უკვე დათას. დათას ჩემგან დიდი სიმპათიები. მე რვიანი დაუწერე მის პედაგოგს, იმიტომ რომ ძალიან ცუტონალობაში მოგამზადდა და ძალიან ცუდად გამოგიშვა ჩვენთან. მე შენ პედაგოგს უწერ რვიანს. დიდი ბოდიში შეიძლება ვიღაცა ცოტა თავხედობაში ჩამომართოს, მაგრამ მე ბგერები უფრო სუფთა მომეჩვენა, უფრო სწორი, ну, რაღაც შეცნობები იყო, მაგრამ ამასაკის ბავშვისთვის ბევრი სუფთა ბგერა იყო სხვა გამომცხოვებთან შედარებით. და არ ვიცი, მომიტევა სიმპედაგოგმა, მაგრამ ტონალობა უნდა შევარჩიოთ სწორად. კი ბატონო, მადლობა დიდი და გავაცილოთ სცენიდან დათა რევაზიშვილი და თქვენს წინაშეა ნინა შეყრილაძე, მივეგებოთ. Sad me.
მადლობა. ბრავო ნინა შეყრილაძე. ძალიან გამიჭირდა კინაღამ დამაგვიანდა გამოსვლა, იმიტომ რომ სადღაც სხვა განზომილებაში გადავდიოდი თან გენიალური ყანჩელის ეს მუსიკა ცალკე განზომილებაში გადაყავხართ და აპლოდისმენტები კიდე ერთხელ ნინას. ნინას გულშემატკივრები სად არიან? და ველოდებით ჟიურის შეფასებას ამასობაში. მაშ ასე 10 10 9 და 9. ნინო, დავიწყოთ შენით. მოგესალმები, ნინო თუ ნინა, რომელი სახელით მოგმართო. ძალიან მომეწონა შენი გამოსვლა. ძალიან სცენიური გოგო ხარ და ძალიან უხდები სცენას, აი შეავსე რაღაცნაირად სცენა ბოლომდე რომ შემოხვედი. მოგიხდა ძალიან ეს სიმღერა და ყველაზე მეტად რაც მომეწონა შენი არის ის რომ ძალიან ფაქიზი დამოკიდებულება გაქვს თითოეულ გერას ეფერები ძალიან. რამაც განაპირობა ჩემი ცხრიანი და რატომ არ დაგიწერე 10 ავხსნი. მელიზმები არ მომეწონა ამ სიმღერაში არის ძალიან ბევრი მელიზმა და აი იმ თითქოს აი არ უკვირდებიან ხოლმე ასეთი დამწყები მომღერლები. აი ამ ადგილებს და აი ძალიან მნიშვნელოვანია. კი, რა თქმა უნდა, ის ბგერაც საიდანაც სად გადავდივართ, აი ეს ორი ბგერაც, მაგრამ აი ეს დამაკავშირებელი ხიდი, ესე ვთქვათ, აი კარგად რომ ავხსნა, აი მას ძალიან ფაქიზად უნდა მოვეფეროთ. წარმატებები შენ. მადლობა, მახო. გისმენთ. ნინა, ძალიან კარგი გოგო ხარ. მაგრამ აი ის შენიშნა რაც მოგეც იქ რო არ მომწონდა ჩამოსვლა, იგივე გამეორე ეხლაც და აი მაგითო დაგიწერე ზუსტად 9. წარმატებები. მადლობა და სცენიდან გავაცილოთ ვარსკვლავურ ფორმაში გამოწყობილი ჭყვიალა და ბრდღვიალა ნინა და შევეგებოთ შემდეგი თქვენს წინაშე წარსდგება აითან ბაირამოვა. აი გულშემატკივრობა მესმის. გიხდება ლოღის ირას ხალია მოდი გვეზე და მამიჯეკ დამიმშვენე მხარია რა კარკი ხარ რა კარკი შუშფარა და მჩქეფარე როცა მოგდვეგენა თვალე ძეგლად გადმომეფარე დარარი გიხდება ზოლიანი და ხალათი გულში არასდროს გაივლო ბიჭო ჩემი ღალატი რა კარკი ხარ რა კარკი შუშფარა და მჩქეფარე როცა მოგდეგენა თვალე ძეგლად გადმომეფარე უწინ ჩემი ვარდიყავ ეხლა დარდიხარ ახლა საღარ მეკარები და განგადადიხარ აბა მითხარ ჩემზე გარგი სხვა რომელია არიწოდი და სიყვარული და რას მედებოდი ღამღამობით ჩემს ქუჩაზე და რას დავწრებოდი Aidamana ai Aidamana ai Dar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 a Tsadi tsadi genatswale shen gzasetie Tuades me mogenadro stumrad mezwie Mains mitkha chemze gargi Romelia Aritsot Smedebodi Ghamghamobit chems kuchaze da ras davtrebodi Aida mana ai Aida mana ai Dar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 a გულშემატკივრები, აითანის გულშემატკივრები, სათხართ? ერთი რაც მე მექნება ჟიური მდერ, ჩემ არის ის, რომ აითანი ძალიან ნერვიულობდა.
და ეს ნერვიულობა როგორც ხედავთ ყველა კონკურსანს ძალიან უშლის ხელს. ველოდებით ჟიურის შეფასებას, ჯერ ქულები, შემდეგ კომენტარებსაც მოვისმენთ, ასევე ვითვალისწინებთ იმასაც, რომ მონაწილეები პირველად დგანან სცენაზე 5, 7, 5 და 5. მახო. პირველად დგანან სცენაზე ნამდვილად გეთანხმები, მაგრამ ესე არ უნდა დადგეს სცენაზე. ყველანაირად მობილიზებულები ვიყავით, რომ აითანი არ არის ეროვნებით ქართველი, ექნებოდა პრობლემები მეტყველებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ აქ სმენასთან ქონდა პრობლემა, არ იყო ეს მეტყველებასთან. არ ინერვიულე ხარ, შედი მეორე სიმღერისთვის მოემზადე და გამოდი ისე როგორც საჭიროა. ჩვენ რაც არ უნდა გავითვალისწინოთ, კახა დამეთანხმება, რომ ჩვენი პროექტის ნიშა არის მხოლოდ და მხოლოდ ნიჭიერი, არანაირი სოციალური მდგომარეობა, არანაირი ეროვნება, არანაირი არაფერი. ხარ ნიჭიერი, დიახ, უნდა გაიმარჯო შენ. ამიტომ ჩვენ რომც რაღაცები ჩავყლაპოთ, ჩვენს უკან ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც არ გვაპატიებს, ძალიან ბევრი მუსიკოსიც აზის ალბათ დარბაში, თუმცა გავამხნევოთ აითანი აპლოდისმენტებით. წარმატებები და გელოდებით. მე ვფიქრობ, რომ მეტი კომენტარი არ არის საჭირო. ოკეი, მადლობა თამარ. აითან, მოდი ერთი შეფასება მოვისმინოთ კიდე და შემდეგ გაგიშვებთ აუცილებლად. ამ კომენტარისგან ალბათ აითანმა თვითონ ალბათ მე მგონი მიხვდებოდა, რომ აბსოლუტურად სხვა ტონალობაში დაიწყო მუსიკა და სხვა ტონალობაში შეხვედი შენ და სიმღერის ბოლომდე გაყვაეს და იყავი ამოვარდნილი ბოლომდე ამ ტონალობიდან. კი ბატონო, გავაცილოთ აითან ბაირამოვას სცენიდან ხურვალე აპლოდისმენტებით. კიდევ ერთხელ გავნეორდები, რომ ჟიურისთან როდესაც გადავდივარ, არ ვართ მხოლოდ იმაზე, რა მოგვეწონა, რა არ მოგვეწონა, ანუ მაგ მიზნით არ გადმოვდივარ ზვირფასო ჟიურის წევრებო. თუ გაძლევთ კომენტარს, მოდით პრეროგატივა ჩემი იყოს, როდის ვისმირცე კომენტარი, ეს ერთი და მეორე. გაძლევთ, იმიტომ რომ რჩევები მისცეთ. როგორც ნახეთ, აითანი ძალიან ნერვიულობდა და ნამდვილად ჭირდებოდა თქვენი რჩევები. კიდევ ერთხელ გავამხნევოთ აითანი. მადლობა, გამოვავლინე კლანჭებით და შევხვდეთ ქეთი ბუცხრიკიძეს. ამ ცხოვრებამ ვერ ამიგო ფიანოდაზები, ვერ ამიგო 64 დარბაზები. ვერც უეკლოდ, ვერ დავკრიფე ქორფა და ვარდები. კაცი თუ ხარ, მოდი ნუ გაბრაზდები. წავიდა ცხოვრება ძველი, თვალი ვარ ამიტომ ღერი. Alalome, alalshe, alalome dad daval, sadat shen, mikatsme, ertad tzavat. Alalome, alalshe, alalome dad daval, sadat shen, mikatsme, ertad tzavat. Sazem tuare, შემოხდება რამე და ნათელი, ვის ვემდური ან ვეცრად ვემართლები. სად არიან ჩვენი ძველი დარდი და მანდები? წავალ მეც და მათთან დავიკარგები. წავიდა ცხოვრება ძველი, თვალი ვარ ამიტომ ღერი. ჰეი, ალალმე ალალშე, ალალმე დადდავა, სადაც შენ მიქაცმე ერთად წავალ. ალალმე ალალშე, ალალმე დადდავა, სადაც შენ მიქაცმე ერთად წავალ. Alalme alalshen alalbedad dava sadat shen ikatsme ertad tava
ალალ მე ალალ შე ალალ ბედად დავა სადაც შენ ვიქაც მე ერთად წავა ცაზე მთვარე ამოსულა ღამე და ნათელი ვისვე მდური ან ბეცრად ვემართლები ბრავო დარბაზი ფეხსეა როგორი მოწესრიგებული და როგორც მომზადებული გულშემატკივარია და ამ აპლოდისმენტები არ ჩერდება და ველოდებით ჟიურის ქულებს ხუხარი აპლოდისმენტები 10 უმაღლესი შეფასება დღეს დღეისობით და ნანა დავიწყებ შენგან მე მგონი წინანდას ხმა დაკარგული დავტოვებს მენა არ მქონდა და ეხა ხმაც უნდა დავკარგო ნანა გისმენთ ქეთი ჩემო საყვარელო გოგო აი ვერ გეტყვი ეხლა როგორი ნასიამოვნები ზივარ და გახარებული რო აი ახალმა თაობამ თელავში აღმოაჩინა შენაირი მაგარი მომღერალი. ეხლა მე მეგონა რომ უკვე შემდგარი მომღერლის კონცერტზე ვიჯექი. გილოცავ ამ არაჩეულებრივ გამოსვლას, მე შენ უდიდეს წარმატებებს გისურვებ და გისურვებ რომ ფინალშიც ნახო, იმიტომ რომ მაგარი გოგო ხარ და მინდა რომ ფინალში აუცილებლად ერთ-ერთი შენი დგე. რა ძალიან მაგარი ხარ და აბა წარმატებები შენ. მადლობა მახო. აბა ახალი ჟიურის წევრი ყავს მიესალმეთ თუ შეიძლება აპლოდისმენტებით სახელი არ ვიცი მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს გიორგი გიორგი აპლოდისმენტები გიორგის მოკლედ ქეთი ჩემო კარგო ქეთი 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 ასე რო ასრულებენ სიმღერას კონკურსანტები, ხო იცი რომ გულშემატკივარი არ გაცდით ხოლმე საუბარს და ძალიან კარგია ეს. ქეთი ჩემო კარგო, ძალიან კარგი გოგო ხარ, ძალიან ფრთხილად ეკიდებოდი ბგერებს, ქონდა უსუფთავობები რა თქმა უნდა და ტონალობა ქონდა. აი შენ რომ ქონოდა მორგებული ეს ტონალობა ზუსტად შეხვაზე დაბალი იყო, კი. უფრო კარგად გვაჩვენებდი და აი პირდაპირ გვეტყოდი რომ თქვენ ხო არაფერი გეშლებათ აქ მე ვარ ვინც თელავიდან უნდა იყოსო რა და დიდი მადლობა წარმატებები მადლობა და სცენიდან გავაცილოთ ქეთი ბუცხრიკიძე მაშა ასე შეიძლება ითქვას რომ ჩვენი კასტინგ კონცერტის პირველი ნაწილი უკვე დასრულდა ჩვენ მოვისმინეთ 8 კონკურსანტი და იქამდე სანამ გადავალთ მეორე ანუ დღევანდელი საკონკურსო დღის მეორე ნაწილზე დარბაზისგან მაინტერესებს ყველაზე მეტად ვისი შესრულება მოგეწონათ და ვინ გინდათ რომ გახდეს დღევანდელი დღის ლიდერი კი ბატონო რამდენიმე სახელი და 8 სახელი გავარჩიე ამ შეძახილებში და ახლა ამ რუიდან ამოვარჩევ ერთ-ერთს და მოვიხმობ სცენაზე და ეს არის ეთო შიუკაშვილი შენზე ალალიო მომწერეთ ქმა
ალამიო ვისთვის დაიარები დავიდარაბა სკარი გაგიღე განადარაბა პასრემლი თუ გადინეს ვინ გიაქილებს გადაფურცლავ გადაშლი კარავადინე რა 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 რო რა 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 რო რა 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 რო რა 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 რო იაკული დალალიო იყოს შეზე ალალიო კალამიო დილა რომ გათენდება ისვლება ამეთავა ქურდივით დაიმალება როცა ყინოა მოგისრებს სამთრის ასული ხრებზე შემომახვიე სია სამური იაკუნდი დალალიო იყოს შენზე ალალიო მომწერეთ ქმა ვერ გაბედე ვერიყავით ამავიო იაკუნდი დალალიო იყოს შენზე ალალიო მომწერეთ ქმა ვერ გაბედე დაღალე კალამიო ეთოში უკაშვილი, სადა ხართ ეთოს გულშემატკივრები? და ველოდებით ჟიურის ქულებს, მაშასე ერთსულოვანი ჟიური 8 8 8 და 8. თამარ, თქვენით დავიწყებ თუ შეიძლება. შეგვაფასეთ? ეთო, კარგი გოგო ხარ, მაგრამ ჩემი ნრვიანი მინდა გითხრა, რომ ისევ და ისევ მაკლდა ხმაც ძალაც ამ სიმღერაშიც მინდა რომ შეეცადო რომ უფრო გაბედულად იმღერო, ჩემი რჩევა იქნება უფრო მეტი ხმით იმღერო, იმიტომ რომ არის სიმღერები რომელიც შეიძლება რომ ცოტა პატარა ხმითაც იმღერო, მაგრამ არის სიმღერები სადაც ძალიან გჭირდება ძალა და ხმა და მე ვფიქრობ დღეს შენ ორივე ესეთი სიმღერა გქონდა სადაც მაქსიმალურად უნდა შენი ხმა გამოგეჩინა და მე ეს ხმა დამაკლდა. ის სხვა დროს მინდა რომ იმღერო უფრო მეტი ენერგიით და მეტი ხმით. მადლობა. მადლობა ნინო. გისმენთ? ამ სიმღერაში ცოტა მეტი ერთფეროვნება დავინახე, აი ორი სტროფია, მერე მესამე სტროფია და მოდულაცია და ნამდვილად დავეთანხმები ქალბატონ თამარს. თვითონ სიმღერა არის ისეთი, რომ შეგიძლია რომ დაიხარჯო და მაქსიმუმი გამოავლინო. ეს რაღაც ვერ დავინახე. თუმცა იყო მომენტები, რომელიც სადაც მომეწონე ძალიან. რაღაც არტისტულიც დევს შენში, რაღაცნაირად ესე მგონია, რომ ხარ არტისტულიც, მაგრამ დამაკლდა ბევრი. წარმატებები, ბევრი მუშაობა გჭირდება. მადლობა. გავაცილოთ კი არა და უკვე გავაცილეთ ეთოში უკაშვილი. სამაგიეროდ შევეგებოთ მარიამ ბაღაკაშვილს. აპლოდისმენტები. მომენატრა შენი ხილვა შენი გულის ცემა შენი ტკბილი ავნანა როგორ მენატრება სიზმარშიც კი შენს ქუჩებში ჩემს თავს ხედავ ნათლად
შენ სლოდნიში ბავშვის გული ძალზე გაითანგა. Абхазეთო ჩემო, ჩემო აფხაზეთო, ჭრილობა და ცრემლი შენ ხარ ერთად ერთო, სიყვარულის მობის და სიმღერის ფესვო, ჩემი ზღვა და მიწა და მიბრუნე ღმერთო. დადგება იმედის დღე, ასრულდება ვიცი, დაღიმილი შეცვლის უმალ ბავშვის მწარე ქვითის. მოგეხვევა დამშვიდდება შენი სითბოს ხიბლში, სიყვარული გაიმარჯვებს და ნათელი მისი. Абхазეთო ჩემო, ჩემო აფხაზეთო, ჭრილობა და ცრემლი შენ ხარ ერთად ერთო, სიყვარულის მობის და სიმღერის ფესვო, ჩემი ზღვა და მიწა და მიბრუნე ღმერთო, და მიბრუნე ღმერთო. აფხაზეთო ჩემო, ჩემო აფხაზეთო, ჭრილობა და ცრემლი შენ ხარ ერთად ერთო, სიყვარულის მობის და სიმღერის ფესვო, ჩემი ზღვა და მიწა და მიბრუნე ღმერთო. შენი ხილვა, შენი გულის ცემა, შენი ტკბილი ავნანა, როგორ მენატრება. ბრავო მარიამ ბაღაკაშვილი, ჯიური ფეხზეა. არ ვიცი, ამ დროს ემოციებს ვერ გამოვხატავ ხოლმე, იმიტომ რომ აი ეს თაობა, როდესაც მღერის ასეთი შემართებით, ასეთი გულის ტკივილით აფხაზეთზე, მე მჯერა რომ ძალიან ძალიან მალე შევარჩევთ უკვე 8 კონკურსანტ სოხუმიდან და სოხუმში ჩავალთ ყველა ერთად და იქ ავარჩევთ ახალი თაობის მონაწილეებს, რომელსაც სოხუმს წარადგენენ. იქამდე კი ჯერჯერობით თელავში ვარ და დავამთავრო თელავის მუნიციპალიტეტი. ძალიან ძალიან დიდი იმედი ხარ შენ მარიამ და შენი თაობა იმისა, რომ ჩვენ ძალიან მალე დაუბრუნდებით აფხაზეთში და ძალიან მალე საქართველოს სრულად დაერქმევა საქართველო. იმიტომ რომ ეს ასე უნდა იყოს და ველოდებით ჟიურის ქულებს, რა თქმა უნდა, 10, 10, 10 და 10. ბრავო, ბრავო და ნანა, შენით დავიწყებთ. Ну, არ ვიცი, სიტყვები არ ყოფნის, ეს იყო ძალიან ემოციური ჩემთვის. პირველ რიგში მე მინდა ჩვენს ქისტდედებს მოუხადო ძალიან დიდი მადლობა ჩემს ქვეყანას და ჩემს საქართველოს ასეთ შილებს რომ უზრდიან. მარიამ, ჩემო საამაყო გოგო, წარმატებები და მე ვიცი რომ აი რა გითხრა ახლა, აი არ ვიცი, უკვე შემიძლია გავაკეთო პროგნოზი რომ ერთ-ერთი ფინალისტი შენ ხარ ნამდვილად ამ პროექტში. დიდი მადლობა ამ შესრულებლისთვის და უზარმაზარ წარმატებებს გისურვებ შენ. მახო. მე მარტო ნანამ როიაროს ხომ არა აჟიურში.
Mariam, ძალიან იშვიათად ხდება სიმღერამ ისე იმოქმედო საზოგადოებაში, როდესაც ვზივარ თორემ ეხა სახში ხდება ხოლმე ფილმზეც წამომსვლია ცრემლები და ზოგადად სიმღერაზეც, მაგრამ აი საზოგადოებაში ყოველთვის თავშეკავებული ვარ ხოლმე ამ ხრივ, თუმცა დღეს შენ რომ გისმენდი ვერ შევეკავე თავი ცრემლებისგან და ორმაგად უფრო ამაღელვებელი იყო, როცა ამას უმღერეს შენ აფხაზეც. რა თქმა უნდა შენი აფხაზეთიც არის, მაგრამ ქისტი გოგონა რომ უმღერის აფხაზეც, ეს ორმაგად უფრო ამაღელვებელია და დიდი მადლობა შენ ამ სიმღერისთვის. ძალიან დიდი მადლობა და მე თამამად შემიძლია ვთქვა გამომდინარე ჩემი დამოკიდებულები და პანკისის ხეობისადმი, მარიამი არის ძალიან კაშკაშა და ნათელი წარმომადგენელი არაჩვეულებრივი ხალხის და საოცარი ხეობის მახო რაღაცის დამატება გინდა? ეს დავამატებ, შეიძლება დარბაში იჯდეს საზოგადოება, რომელიც თვლის რომ რატო ესეთი ძნელი სიმღერები. ძალიან რთული კონკურსი გველოდება წინ. ძალიან რთული კონკურს, რთული რა მხრივ, კარგი კონკურსი გველოდება, იმიტომ რომ ჩვენ შემოვიარებთ ტელეკახეთ და ძალიან ძლიერი კონკურსანტები, კონკურსანტებთან მოუწევთ შეჭიდება და ამიტომ ჩვენ გვაინტერესებდა ვინ როგორ შეძლებდა თუნდაც იმ სირთულეებს. შეძლების და გვარად გავითვალისწინეთ რომ იყვნენ ბავშვებიც ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ფინალში უნდა იდგეს ისეთი კონკურსანტი, რომელიც შეძლებს თუნდაც იმ სირთულეებსაც. ანუ ეს მინდოდა რომ აყურებლისთვის გამეკეთებინა ეს. რა თქმა უნდა, ერთია ის შედეგები, რაც კახეთმა აჩვენა და მეორე პირველი სეზონის გამოცდილება, სადაც კონკურენცია ძალიან დიდი იყო და ამ სეზონზე კიდევ უფრო დიდი იქნება და სცენიდან გავაცილოთ მარიამ ბაღაკაშვილი. და აქვე შევეგებოთ აბა გოგოებო, რომა ფარადაშვილი. ჩემი აღარა ხარ მორჩა, წამდი უპირველეს ყოვლი, თებზე თეთრი თოვლი მოსჩა, შეურაცხყო ფილი თოვლის, ფოთლებს დაუბერავს ქარი, თებზე თეთრი თოვლი დნება, სადაც სიყვარული არის იქვე სიძულვილი ჩნდება. თოვს რანაირად თოვს დროს სედამი აქვს დროს თოვს რა ლამაზა თოვს დროს სევდამი აქვს დროს სევდამი აქვს დროს სევდამი აქვს დროს შენი მშვენიერი სევდა გულში შევინახე მარა თუმცა რა შახარ ხედა ცრემლი როგორ დაგდის ღვარა რა ვქნა განშორების ხანძას ახლა ვსეთქულება ძებნის როგორ ამიბნიეთ აგზა დროს სედამი აქვს დროს თოვს ალამაზად თოვს დროს სედამი აქვს დროს სედამი აქვს დროს სევდამი აქვს დროს.
აღარა ხარ მორჩა წამდი უპირველეს ყოვლის შეურაცხყოფილი თოვლის შეურაცხყოფილი თოვლის რომა ფარადაშვილი, ბრავო! მოკლედ რა გააკეთა რომ თელი წინს გაუმზადე ასე თქვა შესავალი, თელი ამბები მორთი აქ და უცბად ჩემი აღარ ახარ მორჩაო, პირველი ვერაც გამოვიდა. დაუშვო ყოველას იმედები, მაგრამ იმედი ბოლოს კვდებაო და იმედის სიკვდილამდე ველოდებით ქულებს. 9 9 9 და 9. So, უკვე საქმის გარჩევა სერიოზულ იმაზე გადავიდოდა ეტაპზე, ხო? კაი, თამარ, დავიწყოთ თქვენით. რომა. მრავალი ჩემი სიმპათიის მეუხედავად შენს მიმართ მინდა გითხრა, რომ უფრო მეც ველოდები სიმღერით უფრო მეტი მინდა რომ იმღერო, უფრო უკეთესად მინდა რომ იმღერო. ძალიან ბევრი რაღაცები დამაკლდა ამ ნამღერში, თუმცა პირველ სიმღერაზე გითხარი, რომ აი მეორე ალბათ უკეთესი იქნებოდა მეთქი, მაგრამ აქაც რაღაცები დამაკლდა, მაგრამ ველოდები შენგან უფრო მეც, იმიტომ რომ ვიცი შეგიძლია. ნერვიულობაც არის, ალბათ ასე ვფიქრობ. უფრო მეტი შეგიძლია. მადლობა. მადლობა, მახო. რომა, იცი რა არის, არც ერთი სიმღერა არ მომეწონა ისე როგორც საჭიროა. Ну, პირველს ეს ჯობდა, მაგაში ვთანხმდებით. მაგრამ სრულყოფილად ბოლომდე მაინც და მაინც არ მომეწონა, თუმცა რატომღაც მგონია, რომ სხვა სიმღერებს და აი შემდეგ ტურშიც რა, აი მოირიგებს სიმღერებს გონია ის შენს თავზე. არ ვიცი, აი მაყურებლის წინაშე თუ კი გადახვალ დღეს შემდეგ ეტაპზე, მაყურებლის წინაშე პირობა მოგვეცი, რომ ნამდვილად ძალიან ბევრს იმუშავებს საკუთარ თავზე. და ანუ სწორ მიმართულებას მისცემ შენს მუსიკალურ განვითარებას. თუ დაუჯერე პედაგოგებს, რა თქმა უნდა. პირობას გვაძლევს, მაშინ აპლოდისმენტები. აპლოდისმენტები, მადლობა რომას, მე მგონი სტრატეგიას მივუხდი, იმიტომ რომ ჯერ დარბაზზე თავის ტემპერამენტით ახდენს გავლენას და მუსიკალურ შესაძლებლობას შემდეგისთვის იტოვებს. კაია, კაი, რომა, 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 რა თქმა უნდა, გულშემატკივრობა ჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობენ ჩვენი კონკურსანტები, ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ნერვიულობს, მაგრამ იმაში დარწმუნებული ვარ, რომ არაჩვეულებრივად წარსდგება თქვენ წინაშე. ლიკა პატარაშვილი, მოდი ლიკა, სცენა შენია. ხარ ზღაბარი რა არ მიამბეს ის კრისარება სადაც გაივლი შენი გზაგვარი ნუ შევისთოვლი დაიფარება მე უნდა გწებნო მე უნდა გპოვო თუნ წინა მიდგეს მთელი საწუთრო როგორ მე უნდა დაგიმარდოვო როგორ მე უნდა დაგისაკუთრო ციდან შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ხარობდე რომ შენს ბაღშა ბაღებში წყაროდ მომწანს გარობდე დავშრე როცა გაგცვალო არ მოვითხოვ დანდობა
შენ განაცვალო შემი ახალგაზრდობა ვაშტვენი შემკრთალი შველი და ბალახივით მომაქვს ლექსები ძმენა მაქვს შენი ნდობა მაქვს შენი გუშში გიკრავდა კეალერსები შენ რომ არ იყო წვა არ იქნება შენ რომ არ მყავდე ხსნა არ იქნება დასული ჩემი სიმღერასავი გულიდან გულშია გადიღორება ზიდან შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ვხარობდე რომ შენს ბაღჩა ბაღებში წყაროდ მოვწანწკარობდე დავშრე როცა გაქცვალო არ მოვითმო დანდობას უნდა შენ განაცვალო შენი ახალგაზრდობა ლიკა პატარაშვილი აპლოდისმენტები. ლიკას გულშემატკივარის სათხარდ. აპლოდისმენტები ლიკას და ჟიურის ქულები 9, 10, 9 და 9. ნანა. აბა გისმენთ შეგვიფასეთ ლიკამ. აი ლიკა, აი ესეთ ურთულეს სიმღერას, ისეთი მარტივად გაართვი თავი, რომ მე ცოტა გაკურვებული ვზივარ აქ. არ ველოდი ნამდვილად. Ну, რა თქმა უნდა, იყო რაღაცა უზუსტობები, თავიდან დასაწყისის რაღაც პატარ-პატარა უსუფთავები არ მომეწონა, მაგრამ ну, აი, ისე გადახვედი რაღაცა ერთი ფრაზიდან მეორეს და ისეთი ლამაზად მოიტანე ეს სიმღერა ჩემამდე, მე რა ვიცი, აი, ვერ გავბედეროთ ის 10-იანზე ნაკლები ხულად ამეწერა. საერთოდ მაგარი გოგო ხარ და ნახოთ ახლა შემდეგში რა სიზავ თუ გადახვედი შენ. მე მინდა რომ დაგიჭირო შენმა გულშემატკივრობაც ხარი და მინდა რომ ცოტა დიდხანს შეგინარჩუნო ჩვენ ამ კონკურსში რომ უფრო და უფრო მეტი გავიგო ჩვენ შესახებ. კაი გოგო ხარ და წარმატებები. მადლობა მახო. გისმენთ. მოკლედ ალბათ შეგვამჩნევდით რომ ძალიან ისეთი ისა გქონდა. ჭობა ჟიურს, იმიტომ რომ ეს სიმღერა არის დუეტი და არ ვიცი თვითონ ვერ გაიგო სწორად უ პედაგოგისგან მიცემული სიმღერა იყო არასწორად. ანუ ეს იყო დუეტი და დუეტი ერთმა ადამიანმა შეასრულა ფაქტიურად ძალიან კარგად. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები ამ გოგოს. მადლობა, გავაცილოთ სცენიდან ლიკა პატარაშვილი და მხურვალე აპლოდისმენტებით შევხვდეთ უსაყვარლესი დათა რევაზიშვილი მოემართება ჩვენკენ. Adam Dalidana Dali
ხოსის ფასარა ადანდალი და ანადარი ხოსის დავებს ფასარა შეგამოცებს ფასარა ადანადალი და დათარევაზიშვილი უფ უფ კაი პურმარილი მტკვარზე ალაზანზე ბოდიში მარა ეს სიმღერა ტკვარს უფრო მოუხდებოდა ველოდებით ქულებს ჟიურისგან მაშ ასე 8 9 8 და 10 ბრავო და აბა 10-სან ნინო ჭიყიტაშვილს ვკითხოთ პირველი გისმენთ ნინო დათას დავუწერე მე 10. რა თქმა უნდა ვითვალისწინებ იმას, რომ არ ეკუთვნოდა 10-იანი განსაკუთრებით აი ძალიან მეწყინა თითქოს აი ჩემი ახლობელი მღერო და ისე რაღაც ერთ განვიცადე რომ ბოლოში არ იყო ის უზუსტობა იყო. ბოლო მომენტი იყო ნამდვილად ძალიან დიდი უზუსტობა. თუმცა მგონია რომ დათას შეუძლია უფრო მეტი. ყველაზე მეტი ხელჩასაჭირი რაც აქვს მას, ეს არის განსაკუთრებული ხმის ტემბრი. აი, როგორი ხმის ტემბრიც გაქვს შენ? აი, პროექტში მგონია რომ არც ერთ ბავშვს არ აქვს მასეთი ხმა. თან ხარ ძალიან პატარა, ასე ვთქვათ, ასაკით. და რაღაცნაირად მე წაგახალის, აი, მინდოდა ძალიან რომ წამეხალისებინე და ამიტომ დაგიწერე 10-იანი. ძალიან ლამაზი ხმის პატრონი ხარ. წარმატებები შენ. მადლობა, თამარ. გისმენთ? დათა, ძალიან კარგი ბიჭი ხარ პირველ სიმღერასთან შედარებით. ეს უფრო ძალიან მომეწონა, თითქოს უფრო შენ ხასიათ შეიჭდა. აქაც დავაკონ კიდევ ვიტყვი, რომ ტონალობა ისევ იყო რაღაც არასწორად შერჩეული, იმიტომ რომ იყო რაღაცა ისეთი კარგი ბგერები, რომელსაც ძალიან ლამაზად და კარგად აჟღერებდი. რა ვიცი, მე ველოდებოდი უფრო მეტსაც და ველოდები უფრო მეტსაც. წარმატებებს გესურვებ. მადლობა და იმედია იქნება უფრო მეტი, იმიტომ რომ თქვენი და ჟიურის ერთობლივი ქულებით დედა რას წინადადებო თქვი? თქვენი და ჟიურის ერთობლივი ქულებით. აი ეს. დათა იმედია რომ შემდეგ ტურში იქნება და გავაცილოთ სცენიდან დათა რევაზიშვილი და აქვე ნინას გულშემატკივრების ათხართ ნინა შეყრილაძე მოემართება ჩვენკენ. I can't walk for myself. There's nowhere to hide. But don't make me close where's my door. I don't wanna hurt anymore. Stay in my arms if you're done. I'm also familiar you're there. Don't walk, you wait for me. I have nothing if I don't have you. You
watching her over me. You break down my walls in the strength of your love. I never knew love can all inspire you. Yeah, the memories are right. Is that chaos and it's ruin, yeah. I don't wanna need a look very much farther. I don't wanna help you go where you don't follow. I don't wanna back again this passion inside. I can't walk for myself, there's nowhere to hide. You really not your member forever. Please don't make me close with my door. I don't wanna hurt anymore. Stay on my arms if you die. I must often imagine you there. Don't walk, you wait for me. No, I have nothing, nothing, nothing. Don't make my door. I don't want to hurt anymore. Stay on my arms if you die. I must often imagine you there. Don't walk, you wait for me. No, I haven't waited for me. Don't you dare wait for me. I have nothing, nothing, nothing if I don't have you, if I don't have you. Браво, браво, Нина Шекиладзе, феноменалური Витни Хьюстонის репертуаридан და ველოდებით ჟიურის ქულებს თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით. 4-ვე გიჭკავ. ოკეი, 10, 10, 10 და 10 რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. და იქამდე სანამ ჟიურისთან გადავალთ, ასე ვთქვათ, სიტყვით, მინდა დარბას თხოვა, მართალია ორი გამოუსვლელი დაგვრჩა და ცოტა გვიან კი მომდის, მაგრამ რაც მინდა გთხოვოთ არის ის, რომ სიმღერის დროს ხმაური მონაწილეებს ძალიან უშლით ხელს და ერთი დაკარგული ნოტი შეიძლება დაუჯდეს მონაწილეს მთელ სიმღერად. ამიტომ ჟიურის საუბრის დროს მე გაძლევთ უფლებას, რომ იხმაუროთ რაც შეიძლება ბევრი, უგულშემატკიროთ თქვენს ფავორიტებს, თან ისე რომ ჟიურის ხმაც გავიგონოთ და გავითვალისწინოთ შემდეგი ტურებისთვის და ისე როგორც ახლა გავიგებთ ჟიურის ხმას და გავითვალისწინებთ შემდეგი ტურებისთვის და მე რატომღაც გონია რომ ნინა აუცილებლად გვეყოლება შემდეგ ტურში. თამარ, თქვენით დავიწყებ. აბა გისმენთ კიდე ერთხელ განმეორდები ფენომენალური ვიტნი ჰიუსტონის ერთ-ერთი შედევრალური სიმღერა. ამიტომ მინდა გავაგრძელო რომ ალბათ ძალიან ძლიერი სიმღერებია, ძალიან ძნელად შესასრულებელი და შუათი ადამიანი მეგულება, ვინც ამ სიმღერებს ძალიან კარგად მოირგებს და მთელ გულს ჩადებს და ისე იმღერებს და მე ვფიქრობ, რომ ნინიმ ამ სიმღერაში ჩადო მთელი გული და იმღერა მთელი გულით და გამოვიდა, ვფიქრობ, ძალიან კარგად. მადლობა ნინი ამ შესრულებისთვის. მადლობა ნინო. ნინას ვეტყვი მხოლოდ ერთი წინადადებით, შენ აუცილებლად მინდა გიხილო ფინალში. მადლობა და სცენიდან გავაცილოთ ნინო, ნინი, ნინა შეყრილაძე. და შევეგებოთ ხურვალე აპლოდისმენტებით, რადგან წინა ნახევრის ნერვიულობა გადავფაროთ. აითან ბაირამოვა თქვენს წინაშე, გავამხნევოთ.
Байрамова, მე მგონი უკვე აშკარა ცხადია, რომ პირველი ნახევრიდან მეორე ნახევრამდე აითან არაჩვეულებრივად დაძლია ნერვიულობა და სწორია, აითანის საქართველო აქ არის, ჩვენი საქართველო აქ არის, ჩვენი ყველა საქართველო აქ არის, ჩვენია ეს ქვეყანა, ჟიურის ქულებიც ჩვენია და ველოდებით ჟიურის ქულებს. 9 9 7 8 დიდი მადლობა, აშკარა პროგრესი გვაქვს პირველი ნახევრიდან მოყოლებული. ნანა, თუ შეიძლება შენით დავიწყებთ. აითან, ჩემო ლამაზო გოგო, ძალიან სასიამოვნო ადამიანი ხარ, ძალიან მომწონ ხარ, ძალიან სცენური ხარ. ჩემი ცხრიანი შენ, ეს მე შენ მოგეცი ახლა ძალიან მაღალი შეფასება, იმიტომ რომ ჩემთვის როგორც ქართველისთვის არის ძალიან ამაღელვებელი, როდესაც აზერბაიჯანელი ასეთი ლამაზად გვიმღერის და დიახ მართლა შენი საქართველო აქ არის და დიახ აი შენი ჟიური ვართ აქ და თუ გადახვედი შენ შემდეგ ტურში უნდა მოგცე პირობა რომ გააკეთებ ყველაფერს იმისათვის რომ მართლა იყო ჩვენთან ბოლომდე და კიდევ და კიდევ მეტი შეძლო და აი ეს აზერბაიჯანელმა გოგონამ ძალიან ლამაზად გვიმღეროს ამ სცენას და დაგვატკბოს ჩვენს და მაყურებელი. წარმატებები შენ და ძალიან მინდა რომ შენ გადახვიდე შემდეგ ტურში და კიდევ მეტი გისმინო და ნახოთ რა იქნება. წარმატებები. მადლობა თამარ. მე მგონი ჟიურის შეფასებები იმანაც განაპირობა რომ პირველი ნახევრიდან მეორე ნახევრამდე საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი ჰქონდა აითანს. კი, ჩემი ცხრიანეც ალბათ ამან განაპირობა ახლა ცოტა სტიმულიც მიმეც ამინდოდა და აი პირველი სიმღერის მე ეს იყო იმასთან შედარებით კარგად ნამღერი, თუმცა ძალიან იყო რაღაცები რაც რა თქმა უნდა გასასწორებელია, მაგრამ იმასთან შედარებით ეს იყო კარგი ნამღერი და პირველ რიგში რა ვიცი, წარმატებებს გისურვებ, სხვა მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია ახლა.
მადლობა, დიდი მადლობა და სცენიდან გავაცილოთ უკვე ნერვიულობას შეგუებული აითან ბაირამოვა. Да, მე მგონი გულშემატკივრები ხვდებიან, რომ ერთი კონკურსანტიღა დარჩა და ეს არის სორია, თქვენს წინაშია ქეთი ბუცხრიკიძე. ჩემი გულის ქნარი გეძახი გამიღე კარი სანამ დე მეყვარები მომანაც ესევდიანი შენი თვალები რომ მიქრის ქარი მე შენთან ყოფნამ ეძახი გამიღე კარი სანამ უყარხარ გულსუს ეძახი გამიღე კარი სანამ დე მეყვარები მომანაც ესევდიანი შენი თვალები რომ მიქრის ქარი მე შენთან ყოფნამ სურს გეძახი გამიღე კარი სანამ უყარხარ გულსუს გეძახი გამიღე კარი სანამ დე მეყვარები მომანაც ესევდიანი შენი თვალები რომ მიქრის ქარი მე შენთან ყოფნამ სურს გეძახი გამიღე კარი სანამ უყარხარ გულსუს სანამ დე მეყვარები მომანაც ესევდიანი შენი თვალები რომ მიქრის ქარი მე შენთან ყოფნამ სურს გეძახი გამიღე კარი სანამ უყარხარ გულსუს გეძახი გამიღე კარი სანამ დე მეყვარები მომანაც ესევდიანი შენი თვალები კეთი ბუცხრიკიძე არაჩეულებრივი შესრულება, არაჩეულებრივი გამხნევება და ველოდებით არაჩეულებრივ ქულებს. ჟიური, ძვირფასო ჟიურის წევრებო, ქულები გაქვთ დასაწერი 10, 10, 10 და 10. რა თქმა უნდა, უმაღლესი შეფასება ორივე ნახევარში, უმაღლესი შეფასება და ახლა ორიოდ კომენტარსაც მოვისმენთ. მახო, შენით დავიწყოთ. არ ვიცი, უდაოდ კარგი გოგო ხარ. უდაოდ კარგი გოგო ხარ, ძლიერი გულშემატკივრი. წარმატებები. მადლობა, ნანა. აი, კეთი. პირველად როცა მოგისმენე, პირველ შესარჩევ კასტინგზე, აი, მაშინვე გამიჩნდა რაღაცა სიმპათია, იმიტომ რომ პირველივე ბგერები რო აიღე, აი ესეთი, აი, ნუ ეკალმა დამაყარა, ისე მომეწონე და როგორ მიხარია, რომ აი კიდევ გისმენ და კიდევ უფრო და უფრო მეც ხედავ შენში და აი წეღა ხომ გითხარი რომ შენ აუცილებლად მინდა რომ ფინალში გნახო ძალიან მინდა მართლაც გნახო და ზუსტად ვიცი რომ
შესაძლოა თელავი შენ წარმოადგინო რეგიონალურ ტურში, იმიტომ რომ იმდენად მაგარი გოგო ხარ, რომ შენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, შენს მუშაობაზე, შრომაზე და ნახოთ რას იზავ. მე უდიდეს წარმატებებს გისურვებ და ძალიან მინდა რომ ნახო მართლაც ფინალში. ძალიან დიდი მადლობა. ამას რა თქმა უნდა თქვენ ძვირფასი ჟიურის წევრები და ჩვენი მაყურებელი ერთობლივად გადაწყვეტს, ქეთის მინდა რომ დარჩეს, ვთხოვო რომ დარჩეს სცენაზე და სცენაზე მინდა ვთხოვო დღევანდელი კონკურსის ყველა კონკურსანტს, მაშასე, ეთო შიუკაშვილი, მარიამ ბაღაკაშვილი, რომა ფარადაშვილი, ლიკა პატარაშვილი, დათა რევაზიშვილი, ნინა შეყრილაძე, აითან ბაირამოვა და ქეთი ბუცხრიკიძე ჩვენი ბოლო გამომსვლელი. მაშასე, ეს 8 ადამიანი არის ის, ვისაც გაუმართლა და მოხდა თელავის შიდა შესარჩევ კონკურსში. და ამ 8 ადამიანიდან თქვენს წინაშე მდგარი 8 ადამიანიდან დარბაზი გულშემატკივრობს ვის? საოცარი თელავური გულშემატკივრობა. მე იქამდე სანამ გადავალთ დღევანდელ შედეგებზე, შეგახსენებთ ჩვენს მხარდამჭერებს. ჩვენი მხარდამჭერები არიან გადაცემა სხვა რაკურსი, ჩვენი საინფორმაციო მხარდამჭერია ტელეკომპანია გურჯაანი, ასევე ჩვენი მხარდამჭერები არიან გამაჯანსაღებელი და სასტუმრო ცენტრი ჰაპო, კომპანია ეივონი და ექსესორის ფეის ასეთი აქსესუარების მაღაზია და შესაძლებელია ამ 8 ადამიანიდან ერთ-ერთიც გახდეს ავტომობილის მფლობელი და ახალი თაობის მეორე სეზონის გამარჯვებული. და ვინ უნდა იყოს ეს? ძალიან დიდი მადლობა. მაშასე, ახლა მე გადავხედავ შედეგებს. და პირველ რიგში გაგიმხელთ დღევანდელი დღის ლიდერის ვინაობას. მაშასე, თელავის პირველი ოფიციალური საკონკურსო დღის ლიდერი გახდა. სვანაირად არ ცვლოდი და არ შეიძლებოდა ქეთი ბუცხრიკიძე! გილოცავთ ქეთი, შენ ხარ ლიდერი და რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად გადასული ხარ შემდეგ ტურში. გილოცავთ. ნამდვილად დაიმსახურა ქეთიმ ჟიურისგანაც და თქვენგანაც. მე შეგახსენებ თქვენს და ტელემაყურებელსაც შევახსენებ, რომ არ არის მხოლოდ ჟიურის ქულებით გადაწყვეტილება არ მიიღება მხოლოდ ჟიურის ქულებით, ასევე გადაწყვეტილება არ მიიღება მხოლოდ დარბაზის ქულებით. ეს ქულები ჯამდება და ჯამში ჯამური შედეგებით გამოითვლება ის შედეგი, რაც დღეს არის. ასე რომ ეს არის ყველას ერთად გადაწყვეტილება, შეგვიძლია თამამად ვთქვათ. დღეს დღევანდელი ტურიდან სამწუხაროდ სამი კონკურსანტი დაქტოვებს, რაც იმას ნიშნავს, რომ შემდეგ ტურში, ანუ თელავის შიდა ფინალში, ასე ვთქვათ, იბრძოლებს 5 კონკურსანტი. ახლა მე დავასახელებ 4 აუტსაიდერს და ამ 4 აუტსაიდერიდან მხოლოდ ერთი გააგრძელებს ბრძოლას გამარჯვებისთვის. ვის სახელსა და გვარსაც არ დავასახელებ, ავტომატურად ნიშნავს, რომ ის გადავიდა თელავის შიდა შესარჩევი ტურის ფინალში. პირველი აუტსაიდერი, და ეს არ ნიშნავს, რომ ამ ადამიანმა კონკურსი დატოვა, როგორც თქვი, ამ 4-დან ერთი გადავა შემდეგ ტურში. პირველი აუტსაიდერი ეს არის ეთო შიუკაშვილი. ეთო, მოდი ჩვენთან, წირო გამოხვიდე თუ შეიძლება. ქეთი ვეღარ იქნება აუტსაიდერი, იმიტომ რომ ქეთი უკვე ლიდერია. მეორე აუტსაიდერი, რომელიც ეთოს გვერდით დაიკავებს ადგილს, ეს არის დათა რევაზიშვილი. მესამე აუტსაიდერი აითან ბაირამოვა.
და მეოთხე აუთსაიდერი ეს არის ლიკა პატარაშვილი. რაც იმას ნიშნავს, რომ ნინას, რომას და მარიამს ვულოცავთ შემდეგ ტურში გადასვლას. ხოლო ამ ოთხი კონკურსანტიდან მხოლოდ ერთი სამწუხაროდ ყველაზე მეტად ეს მომენტი არ მიყვარს ახალი თაობის ისტორიაში და რაღაცნაირად თავს გრძნობ ხოლმე დამნაშავედ, იმიტომ რომ მე მიწევს ამის გამოცხადება. ახლა ვიტყვი სახელსა და გვარს, ძალიან რო არ გავამწავო სიტუაცია, რომელიც ნიშნავს, რომ გადავიდა შემდეგ ტურში, ხოლო დარჩენილი სამი კონკურსანტი სამწუხაროდ ამ ეტაპზე ახალ თაობას ეთიშება, თუმცა დარწმუნებული ვარო, სხვა პროექტებში და ზოგადად ცხოვრებაში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევენ ისინი. მაშასე ამ ოთხი კონკურსანტიდან და აქვე ამ სახელი და გვარით დაგემშვიდობებით მომდევნო შეხვედრამდე თქვენს და ტელემაყურებელსაც. ამ ოთხი კონკურსანტიდან მომდევნო ტურში გადადის ლიკა პატარაშვილი. გილოცავთ ლიკა, შენ უკვე მეორე ტურში ხარ, რაც იმას ნიშნავს, რომ დათას ეთერს და აითანს ამ ეტაპზე ვემშვიდობებით. მოკლედ, ვემშვიდობებით დარბასაც, ვემშვიდობებით ტელემაყურებელსაც, რომელიც ძალიან მალე გვიყურებს გურჯაანის პირდაპირ ეთერში და შევხვდებით უკვე თელავური ფინალით, დროებით.